ახარა ჩეხება ჩემ შემდეგ სტუმარს ქალბატონს რომელიც 20 წელია ავტომანქანაში ცხოვრობს არ მოგესმათ 20 წელია ეს ქალი ავტომანქანაში ცხოვრობს რომელიც მას ათხოვეს მისიც არ არის სადგომზე ყარაულმა უთხრა რომ დაუთმობდა ამ მანქანას ისე რომ მას შიგნით შეეძლო ღამე გაეთენებინა ეს იყო 20 წლის წინ 20 წელი არაფერი არ შეცვლა და 20 წლის განმავლობაში ამ ადამიანის ცხოვრება არც ერთ ხელისუფლებას არც ერთ დონეზე არ მოუგვარებია ვნახოთ სიუჟეტი აბა მობუზანით ეს არის ჩემი 20 კარიანი ბინა 20-ი თქვენთვის გავარ ამაზე ეს ჩემი პატარა კუთხეთ უკვე მე ვარ მანქანაში მარტში ოდოში ხდება 20 წელიწადი ჩემი ისტორია ძალიან რთული მოსაყვანია ხმებში ცხოვრობ საგარეგოს რაიონში. ავაშენეთ ბინები. მამულზე. ეს მამული სამეუღლე იყო, არ მიჩხრებისი იყო. ამ დროს მიჭარი ბიძაშვილის ანდერძი ჩუქება. გაიჯადა ეს ბიძაშვილის როგორც ამართვა მიჭა სახკარი. გამიშო ქუჩაში. ჯერ როგორ რთულია ოჯახი რომ ააშენებ. თეფში და ჯამი არ გექნება, კოვზი არ გექნება. და რაღაცას მიეღწევი და ამ დროს შენი ცხოვრება სხვას მიაგა. და შენ ბოლოს მოდიხარ ქუჩაში. ნაჯობქეში. მარტო კარი ყავდი კი ჩამოვიდი გოგოსა, მაგრამ გოგოსაც არა აქვს ისეთი ოჯახი, ისეთი სიწყნარე, ისეთი, რომ ასაკოვანი ქალი ვიღაცა მაიტანოს. დაიწყე ყარაულობა სტაინანკაში. დაიშალა სტაინანკა, ესენი შემოვიდნენ უკვე, შემოასახლეს წოლილები და მეტი გზა არ ქონა, გამოიყვანა მანქანა ყარაულმა. მე რო სახკარი არ მქონდა, უსახკარი ვიყავდი, არც ამათ იმედი მქონდა, რომ მე გოგოსთან შევეგუებოდი და ოჯახში ვიქნებოდი. მომცა დენი, დენიმა გაყვანი ოჯახი და დამეთმო მანქანა. რო გაიყვანოს ეს მანქანა, წაიყვანოს, ჩემი ბარგი ქუჩაში გადმომატყოდა. გოდი ჯან, ჯან. ჯამი დაიჭრა, ჯამი დაიჭრა, ფაში არაფერი მაქვს. დაიჭრა, დაიჭრა. მეზობლები პატისა მცემე, ზოგი რას მაძლევს, ზოგი რას მაძლევს, ზოგი ჯათ მაძლევს, ზოგი წანსაცმელ მაძლევს, ზოგი მე თვითონ დავდივარ და ასე შოულობ ჩემი უკმა პოვს. სიალური დახმარება გააქვს? უმისამართლო ვარ, არა, არა მაქვს. აი ახლა წავედი გამგეობაში, ასლები დახმარება ვთხოვე, რომ იქემ რაღაცა მიყიდონ ჩუსტი რამე და უარი მითხრა საცახარ ჩაწერილი, მათ მოგხედონ. შიგნით მაქვს პლიტა, გეზის პლიტა, ერთჯერადი გაზი მაქვს. იმას წენდა, საჭმელი მერა, რა საჭმელს ამზადებია. არა ისაჭმელი, მაგრამ ჩახოხბილი მოყავს პანდის კერძი. მაგრამ იმის საშუალებაც არის, რომ ის პანდის კერძის გავიკეთო ჯამა, ისიც მენადირო. მოვადი არ ჩამოვადი, არ ჩამოვადი. აჩენება ზანა. ძეზე წყალი, გუშინ ცივი წყლი დავიბანე. თავი სარეცხი კიდე წაშტი მაქვს. საპონი და თოკი, ჯამთირობა მენადირო. ეს ჯამთირობა ვერც ვიპოვნი და ვერც აღარც მექნება. დამძალი ფეხები, გაყინული მუხლები. ფეხებს ვერ ავშილი. იძულებული ვარ, რომ ტკივა ფეხები კარგს ვაღებ, კარგს ვაღებ, ფეხები გარეთ ამაქვს. ის მეშინა, რომ ღამე ძაღმამ და კატამ ამ მაჭებს ფეხები. აი ეს არის ჩემი ახალგაზრდის სურათი. რო ხედა მეტირება, რა დრო გავიდა ჩემთვის. წარიჯუჯე. სამბარე დაუბერებული დღესაც არ ვიცი. ჩემ ნაწვარი რომ პატარა ოთახი რაღაცა მქონდა, თავშესაფარი მქონდეს. რა სიბერე მელოდება, რა იქნება ჩემ თავს არავინ არ იცი. შეიძლება ისე მოუკვდე, ისე გავიპარო ამ მანქანაში რომ ვერამინდო გაიგოს ჩემი სიკვდილი. და თვალებ დამხუჭით შეიძლება არ უნდა მყავდეს. უღრმესი მადლობა ნინი მღებრიშვილს.
და უღრმესი მადლობა ასევე ჩვენს აჩი კოლეგიაშვილს ამ რეპორტაჟის მომზადებისთვის. ქალბატონი მაყვალა ცხოვრობს ისანში. შესაბამისად, მე ახლა პირდაპირ ეთერში ვთხოვ ისნის გამგეობას, რომ იმედია დაინტერესებიან ადამიანით, რომელიც მათ უბანში ცხოვრობს ავტომანქანაში. მართლა უპრეცედენტოა, მგონი ეს ამბავი თავის მხრივ, იმიტომ რომ 20 წელი მანქანაში იცხოვრო, არ ვიცი, მე მსგავსი ამბავი არ გამიგია. თუმცა ჩვენ ამ ვიდეოს განვათავსებთ სოციალურ ქსელში და ასევე მიუთითებთ სპეციალურ ანგარიშის ნომერს, რაც ნიშნავს იმას, რომ თქვენ შეგეძლებათ დაეხმაროთ ამ ქალბატონს კონკრეტული თანხით. თუმცა პრობლემა ამით არ მოგვარდება, მას სჭირდება საცხოვრებელი ფართი და ამისთვის ალბათ ხელისუფლებამ უნდა გააკეთოს ყველაფერი, რომ მისი ეს რეალობა შეცვალოს.